აფხაზეთიდან დევნილი ბავშვებისთვის სენაკის აკაკი ხორავას სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში სპექტაკლ ჩიპოლინოს თავგადასავალი საპრემიერო ჩვენება გაიმართა. სპექტაკლს 400-მდე აფხაზეთიდან დევნილი მოზარდი ესწრებოდა სამეგრელოს რეგიონიდან. წარმოდგენის დასრულების შემდეგ კი აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს მხარდაჭერით ბავშვებს საახალწლო საჩუქრები გადაეცათ. განწყობა ძალიან ამაღლებული გვაქვს დღეს, რადგანაც სენაკის აკაკი ხორავას სახელობის თეატრი მასპინძლობს არაჩვეულებრივი დადგმით ჩვენს დევნილ ახალგაზრდებს. ბავშვები სტუმრობენ როგორც ფოთვიდან, ასევე ზუგდიდიდან, ასევე სენაკიდან და მიმდებარე სოფლებიდან. მადლობა დევნილთა სამინისტროს, რომელიც დაგვეხმარა ამ ბავშვების ჩამოყვანაში და ჩვენ სააგენტო კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტო ყოველთვის მზად არის და წლის მანძილზე სულ აგრძელებს ამ საზეიმო დღეების შენარჩუნებას ბავშვებისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანია ის, ამ სპექტაკლს, ამ ზღაპარს პატარებისთვის ესწრება ყველაზე საათვითი ჩვენი მაყურებელი, ჩვენი დროებით დევნილი მოსახლეობა. მიხარია, რომ დღეს ეს ჩვენი ბავშვები ნახავენ ამას, ესეთი მხიარულ ზღაპარს და ორმესი მადლობა ყველა ორგანიზატორს. ჩამოვედი ქალაქ ფოთიდან, ძალიან მოგვიწონა სპექტაკლი, ყველას ძალიან გახარებულები ვართ, ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს ყველაფრისთვის.